ზესტაფანმა ზუგდიდის ბაია მინიმალური ანგარიშით 1-0 დაამარცხა. მასპინძლებს მთელი თამაშის განმავლობაში საგრძნობი უპირატესობა ჰქონდათ. დავით მუჯირის დარტყმული ბურთი სტუმართა კარის ძელმა მოიგერია. მალე კი ზუგდიდელები დავით რაჟამაშვილის დარტყმის შემდეგ გადარჩნენ. ზესტაფანელთა შეტევები არც მეორე ტაიმში განევებულა. 59 წუთზე ზუგდიდელთა გუნდი ძელმა კიდევ ერთხელ იხსნა. მატჩის ბედი შეცვლაზე შემოსულმა შოთა გრიგალაშვილმა გადაწყვიტა. ზესტაფონმა 1-0 გაიმარჯვა და ლიდერობა განიმტკიცა. ძალიან კარგი გუნდია ბაია, ყველასათვის სერიოზული ძალა არის. მთელი თამაში თან თითქმის თანაბარი იყო თამაში, მომენტები ცოტა უფრო მეტი ჰქონდა, ბურთს ფლობდით, მაგრამ ისეთი მომენტები შექმნეს ჩვენ კარში, რომ დიდი შანსი იყო რა ამ რეალიზების შემდეგ ჩვენ ამ შედეგს ვერ მიგვეღწია, მაგრამ მადლობელი ვარ ბიჭებს, ბოლომდე იბრძოლეს, ყველაფერი დადეს მინდორზე და შედეგის დაგვიფოსტა, გავიმარჯვეთ. დღეს შეტევის ფაზაში რაღაც რაღაცები დავაკელით იმ რაღაცებმა, ძალიან ცუდი დაღი დაასვა ჩვენ შედეგს. ას თავარია, ეს უნდა გამოსწორდეს, ესე ითქვას, იმიტომ რამდენი მომენტების გამოუყენებლობა გამორიცხულია. გორთანაც ძალიან ბევრი მომენტი ჰქონდა, დღესაც მომენტები იყო. Ну, ამას უნდა გადავხედოთ რა და ალბათ გამოასწორებთ ამას ჩვენ და დანარჩენი შევხედოთ. ახლა შემდეგ თამაში ჩვენ რთული თამაში გველიც მოგეხსენება დინამოს თამაშებით. რა ვიცი, ეს ნენელა მომემზა